ჯერ შეხვედრიხან მოწოდებებს, ქალებს შეგვიძლია girl power, ქალები ირჩევენ პროფესიებს. Და გიფიქრია, რომ კი, იდეაში შეგიძლია, მაგრამ შესაძლებლობები არ გაქვს. ამ ეპიზოდში გაიგებ, როგორ ართმევ ქალებს მუშაობის შესაძლებლობებს. კანონი ქალებს საქართველოში არ უკრძალავს რაიმე სამსახურის შესრულებას, მაგრამ რატომღაც ტექნოლოგიებში ძალიან ცოტა ქალია კაცებთან შედარებით. ამას ვერ ახსნით ქალების ნაკლები განათლებით, იმიტომ რომ ზოგადად საქართველოში უმაღლეს განათლებას უფრო მეტი ქალი იღებს ვიდრე კაცი. Და მივდივართ საყვარელ არგუმენტამდე, რომელსაც კორპორაციები და პოლიტიკოსები ხშირად იმეორებენ. ქალებს არ შეუძლიათ, ან უარესი, ქალებს უბრალოდ არ უნდათ. სულელო, სულელო გოგო, შენ მათემატიკა არ გამოგდის. შენი კლასელი გიო, რომელიც ცხოვრებაში არაფერს არის სწავლის, ნიჭიერი და ზარმაცია. უბრალოდ ცოტას მოინდომებს და რაც უნდა გახდება, პროგრამისტი, ინჟინერი, ყველაფერში კი. შენ მაინც უფრო ჰუმანიტარისტ ვენი გაქვს. ამიტომ რა ისე ძე ჩააბარე? აი მასწავლებლობა ისწავლე, მაგალითად ქართული ენის მასწავლებელი გამოდი. გოგოებს ბავშვებიდან ეუბნებიათ, რომ მათ რაღაც არ გამოუვათ, რომ მათი ადგილი სადღაც სხვაგანაა, ისეთ სფეროებში, სადაც ტვიდის ნაკლები განძრევაა საჭირო და აბა გამოიცანით. ამ პროფესიებში ძირითადად უფრო ნაკლები ფულიცაა. მაგალითად, ფინანსები საქართველოში ყველაზე მაღალანაზღაურებადი სექტორია. ქალების რაოდენობაზე ბევრად მეტი კაცია ამ სფეროში დასაქმებული. შესაბამისად, მათი შემოსავალიც უფრო მეტია. თუ კაცების თვიური ანაზღაურება 2900 ლარია, ქალების ანაზღაურება 1600 ლარია. შეიძლება მითხრათ, რომ ეს კულტურის პრობლემაა და ქალებმა უბრალოდ მეტი უნდა ისწავლონ. უფრო მეტად წავიდნენ ტექნოლოგიებში, ისწავლონ პროგრამირება, მათემატიკა, ფიზიკა. დასცხეთ გოგოებო, მიდით ისწავლეთ, გაიმარჯვეთ, გოლი გაიტანეთ. მაგრამ იმ სფეროებშიც კი, სადაც ქალების რაოდენობა კაცებისაზე მეტია, მათი ანაზღაურება მაინც უფრო ნაკლებია. ამას ვერ გავხსნით უბრალოდ მათი შესაძლებლობების ნაკლებობით ან რაოდენობის ნაკლებობით. რატომ ხდება ასე? კანონით დასაქმებაზე და ანაზღაურებაზე სქესს გავლენა ვერ ექნება. უფრო მეტიც, დამსაქმებელი ვალდებულია ერთი და იგივე სამუშაოს შესრულებაში დასაქმებულებს თანაბრად გადაუხადოს. ანაზღაურება დღეს უხილავი ხელის პრინციპზეა დამოკიდებული. რას ნიშნავს ეს? რაც უფრო მეტია მოთხოვნა და ნაკლებია მიწოდება, მით უფრო მაღალი ანაზღაურება ან პროდუქტის ფასი და პირიქით. თუ მიწოდება მაღალია და მოთხოვნა დაბალი, პროდუქტის ფასი მცირდება. მაგალითად, ალბათ ყველას გახსოვთ, რომ შაშან პანდემია როცა დაიწყო, პირბადეების რაოდენობა საკმარისი არ იყო, მაგრამ ყველას სჭირდებოდა. შესაბამისად, მისმა ფასმა აიწია. მაგრამ როდესაც საკმარისი პირბადე დამზადდა, ფასი მაშინვე დაეცა. უხილავი ხელი იმას გულისხმობს, რომ ვიღაცის კონკრეტული ხელი კი არ არეგულირებს ფასს, არამედ ზოგადად პრინციპი, ლოგიკა. და ამ ლოგიკით ბაზრისთვის უმნიშვნელო უნდა იყოს დასაქმებული ქალია თუ კაცი. უხილავი ხელი არა მხოლოდ უპირავნო და უხილავია, ის სქესის, გენდერის, კანისფერის მიმართ სრულიად ბრმაცაა. მაგრამ ეს მხოლოდ ლოგიკურად. პრაქტიკაში ბაზარს კიდევ ერთი პრინციპი აქვს, მოგების, და ქალი ხშირად მისთვის მომგებიანი მუშახელი არ არის. ამას ისიც ემატება, რომ ბაზარი სადღაც შორს საზოგადოებისგან დამოუკიდებლად კი არ მუშაობს, ის იმ კულტურულ და სოციალურ ღირებულებებს ემყარება, რომელიც საზოგადოების ნაწილიცაა. ძალიან ბევრი დამსაქმებლისგან გამიგია, რომ ქალები მათთვის მომგებიანი მუშახელი არ არის. ეს ნაწილობრივი მითაიხსნება, რომ ჩვენს კულტურაში ჯერ კიდევ წარმოუდგენიათ ქალი უფრო ნაკლები ინტელექტუალური უნარების მქონე არსებად. თუმცა ამის გარდა ძალიან კონკრეტული ეკონომიკური ინტერესებიც შემოდის. ქალები წარმოუდგენიათ მეოჯახეებად ძირითადად. ისინი შეიძლება დაქორწინდნენ, შვილი გააჩინონ, საშინაო საქმე მათი გასაკეთებელია. შესაბამისად, შეიძლება ნაკლები დრო დარჩეთ სამსახურისთვის, კომპანია შეიძლება მოუწიოს, რომ დეკრეტული შვებულების ფული გადაუხადოს მათ. ამიტომ ისინი ზოგადად ნაკლებ მომგებიან, უშახელად აღიქმებიან. ამაზე შეიძლება მითხრათ, რომ ქალები უბრალოდ უკეთესად უნდა მოერგონ ბაზარს. და ნაწილობრივ ასეცაა, მათ უნდა ისწავლონ ანაზღაურებაზე, ფულზე, დეკრეტულზე საუბარი და მოითხოვონ მათი შრომის დაფასება. მაგრამ გავიწყდებათ, რომ კომპანიის და პოლიტიკის სათავეებში ძირითადად კაცები არიან. ვინადგენს იმ ვაკანსიებს, რომელიც ქალს პრომოგოგონად მოიაზრებს, მაგრამ კაც მენეჯერად აწინაურებს? კაცები, ძირითადად დიდარი კაცები. მაგალითად, თითი რო არ გავიშვიოთ, თუ რომელიმე კომპანია მოითხოვს მოლარე კონსულტანტის თანამდებობაზე ქალს, მაღალს, ლამაზი ხელებით, სუფთა კანით, ექსელის, ინგლისურის, ფრენის, ღებვის უნარებით, ამას დღეს უკვე ძალიან ბევრი ქალი აღარ აიტანს.
ეს ძალიან პირდაპირი სექსიზმია და შესაბამისად ფემინისტებისთვის ადვილი ამოსაცნობიცაა. ასეც მოხდა. ფრინავ მღებავის კონსულტანტის ვაკანსია ისე ათრიეს სოციალურ ქსელებში ფემინისტებმა, რომ ვაკანსიის შეცვლაც კი მოუწიათ. მაგრამ ცალკეული კომპანიების დევნით ამხელა სისტემას ვერ შევცვლით. კომპანიების უმრავლესობაც ნელ-ნელა ერგება თავის ფემინისტ კლიენტურას. კორპორატიული ფემინიზმიც კი არსებობს. ასეთი ფემინიზმი აიდეალებს დასაქმებულ ქალს, რომელიც 12 საათს მუშაობს დღეღამეში, ბავშვსაც ზრდის, ნამცხვარსაც კარგსაც ხობს, ამ ნამცხვრითაც არ სუქდება. მაგრამ ქალების უმრავლესობა დიდ კორპორაციებში მენეჯერის პოზიციაზე დასაქმებული არ არის. წარმატებული ქალი რო დაგუგლოთ, ძირითადად მოდელებს ამოგიგდებთ. სამაგიეროდ ქალები მუშაობენ მასწავლებლებად, მედდებად, კონსულტანტებად, მინტანებად. მაგალითად, მექთნების უმრავლესობა ქალია და მათი ანაზღაურება საქართველოში საშუალო ანაზღაურებაზე 1000 ლარით უფრო ნაკლებია. პანდემიის დროს ექთნებზე მოთხოვნა მნიშვნელოვნად გაიზარდა, თუმცა მათი რაოდენობა საკმარისი არ იყო. მათი ხელფასი წესით უხილავი ხელილის პრინციპით უნდა გაზრდილიყო, მაგრამ უცვლელი დარჩა. უფრო მეტიც, მათი სამუშაო საათები გაიზარდა და შესაბამისად საათობრივი ანაზღაურება გამოდის რომ შემცირდა კიდეც. თან არ დაგავიწყდეთ, რომ ექთნები ძირითადად დიდ კერძო კლინიკებში მუშაობენ. ამ კლინიკებს კი ფეხებზე კიდიათ კორპორატიული ფემინიზმი. ამაზე შეიძლება მიპასუხოთ, რომ ბრძოლა ყოველთვის შეიძლება და დაგეთანხმებით, მაგრამ ყველა სფეროში ასე არ არის. მაგალითად, ექთნისგან განსხვავებით, მიმტანისთვის ბევრად უფრო ძნელია მაღალი ანაზღაურების და უკეთესი სამუშაო პირობების მოთხოვნა, იმიტომ რომ უფრო ადვილად ჩანაცვლებადი კადრია. მაშინ რა არის გამოსავალი? თუ სხვადასხვა ქალს სხვადასხვანაირად უდგას დასაქმების პრობლემა, გამოსავალიც ერთი ვერ იქნება. უკვე ძალიან ბევრი ჩამოვთვალეთ. ერთი კულტურული შერცხვენა, მეორე ქალების გაძლიერება, მესამე მათი ჩართვა ტექნოლოგიებში, მეოთხე გაერთიანება პროფკავშირების შექმნა, უკეთესი ხელფასის დეკრეტული შვებულების მოთხოვნა. ზოგადი გამოსავლებიც არსებობს. მაგალითად, საქართველოში მინიმალური ხელფასი 20 ლარია, რაც ყველაზე დაბალია კავკასიის რეგიონში და ძალიან დაბალია საქართველოში საარსებო მინიმუმთან შედარებით. მინიმალური ხელფასის აწევა ყოველს გამოადგება, განსაკუთრებით კი ქალებს, რომლებიც ძირითადად დაბალ ანაზღაურებად სამსახურებში მუშაობენ. როცა ბიზნესმენები და პოლიტიკოსები კომუნისტს გვეძახიან, როდესაც მინიმალური ხელფასის აცვლებაზე ვლაპარაკობთ, ავიწყდებათ, რომ ბაზრის უხილავი ხელი სინამდვილეში კაცის ხელია. უბრალოდ კაცის ხელი კი არა, მდიდარი კაცის ხელი. ამიტომ პროფესიებს და სამსახურს უბრალოდ არ ვირჩევთ. იმ პირობებში ვირჩევთ, რომელშიც ვართ, იმ გამოსავლებიდან, რომელიც გვაქვს. დღის ბოლოს ყველას შეუძლია სავაჯიშოდ საკუთარ თავს კითხვა დაუსვას. როგორ აირჩია პროფესია? როგორ მოხვდა იმ სამსახურში, რომელიც არის? და როგორ შეიძლება უფრო მეტი ანაზღაურება, უფრო უკეთესი პირობები ქონდეს?